დღეს არაჩვეულებრივი ქალბატონი ყავს უბრალოდ რომელზეც წერენ თუ ქალბატონ ქეთი მატაბელის მუშა პროცესში ოდესმე შევხედავ და დავესწრებით ამ მუშა პროცესს თამამად შეგვიძლია ვთქვათ რომ ჯადოქრობასთან გვაქვს ადგილიო რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს ჩვენთვის და არა გასაოცარი ქალბატონი ქეთევანისთვის მისი ნამუშევრები პრეზიდენტ ბუშის რეზიდენციაშიც მოხვდა ასევე ვატიკანში რომის პაპის რეზიდენციაში თუ ასე თუ სწორად ვამბობ და სოფლიო პატრიარქთანაც კი და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ქალბატონი ქეთევან მატაბელია დღეს ჩვენი და ჩვენთვის დიდი პატივია რომ დღეს ის ჩვენი სტუმარი. რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს, ახალ წელსაც გილოცავთ, ბრავალს დაესწარით და უნდა ვისაუბროთ იმ ახალ ნამუშევრებზე, რომელსაც თქვენ გვით ის ფოლიანტებზე და მე მინდა ახლა მაყურებელს არ შეიძლება ეს არ ვანახო და არ დავიწყოთ აი ამით. ეს არის ის ახალ ნამუშევრები ქალბატონია. ოჯახის წევრებისთვის საჩუქრებად რომ შევქმნით. არა ძალიან საინტერესოა და მე კიდევ კარგად ვაჩვენებ. პირველ რიგში მართლა მინდა რომ ძალიან ბედნიერი ვარ დღეს რომ მაქვს შესაძლებლობა მოგილოცოთ ესეთი ბრწყინვალე შობის დღესასწაული ჩემთვის და ყველა ქართველისთვის და საერთოდ ყველა მორწმუნესთვის ეს არის უდიდესი დღესასწაული და გილოცავთ რა ვიცი, თელი სული და გულით გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა. სიხარულს და ბედნიერებას. დიდი მადლობა. და იმ ახალი ნამუშევრების შესახებ მინდა მე ცოტა გავასწარი მოვლენებს, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს ეფექტის ქვეშ ვარ, თორსა თქვენ ნამუშევრებს. ხედავთ, სხვადასხვა მე ბედნიერი ვარ, ერთი თქვენი სუვენირი მეც მაქვს სახში, თქვენგან ნაჩუქარი და მე ძალიან ამაყი ვარ. ამით აი ამ ახალ ნამუშევრებზე ვისაუბროთ, თუ შეიძლება. ეს არის ყველა ბოლო ნამუშევრებია, ხო და? აქ არის აი სუძველი ნამუშევრები და ყველაზე ახალი. ეს არის ესეთი პატარა შობის სადღესასწაულო საჩუქრები. ესე იხსნება. აი ეს თქვენ ხელში გეჭირათ. ეს არის პატარა ანგელოზია. ხო, ეს ანგელოზია. ალბათ ესეც ხო? ჩვენ მაყურებელს ვაჩვენებ, ჩვენ ოპერატორებს ხო? რომ შეიძლება უფრო ახლოს. ქალბატონ ქეთევანი, ისე ძალიან საინტერესოა. ამ თქვენ ნამუშევრებს აქვს ის სიძველის ეფექტი. და სხვათა შორის ის მუშა პროცესი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, მე დავესწარი ერთხელ დაახლოებით 5 წლის წინ თქვენ სახლში ამ ყველაფერს და ძალიან საინტერესო იყო და ის საიდუმლოება ვნახე თუ როგორ აკეთებთ ამ ყველაფერს. ხო, ეს საიდუმლოება არ არის შეიძლება ითქვას, მაგრამ როგორც კერამიკა, ისე იწება ცეცხლზე და ვიღებ აი ამ ესეთ ტექნიკას, მაგრამ ამას რა თქმა უნდა საფუძვლად უდევს თქვათ სახარების შესწავლა, შემეცნება, რუსთაველის გაუთავებელი მუშაობა, კითხვა და ალბათ ეს ერთად ყველაფერი იძლევა იმას რაც ალბათ თქვენთან უფრო ესე გულთან ახლოს მოდის, ხო. მე მინდა მაინც დღეს რადგან შობა დღე იყო, ჩემი პაპის მამა იყო დეკანოზი კახეთში, მისი ლოცვანი წამოვიღე. ძალიან საინტერესო. და ეტყობა ეს ბავშვობის შთაბეჭდილება ჩემში დარჩა და მე უკვე მუშაობაში და მაშინ გადაიქცა ესეთ სიმბოლურ პატარა ახალ აღთქმად, ხო, რომელიც კითხვისგან შეიძლება თქვა რომ გაცვეთილია. მარტო კითხვისგან არა, ისტორიისგან ძალიან წმენა დაგვაკარგინეს, მე ისევ აღდგეს ყველაფერი და ეს პატარა ბიბლია, რომელიც არის სიმბოლო, აი საქართველოს სიმბოლოც არის და ჩვენი წმენის აღდგენის სიმბოლოც არის. და კიდევ მივეცით ჩემ თავს უფლება, რომ წამომეღოთ ჩემი საგვარეულო პატარა ხატი ღვთისმშობლის, რომელშიც 12 წმინდა ნაწილი ინახება. 12 ესე არ მინდა რომ მაინც გავხსნა, არის დაყოფილი. შეიძლება ვაჩვენოთ ხო მაყურებელს? ხო, რა ვიცი, მაინც გაჩვენებთ ხო, ესეთი წმინდა ნაწილებია. ეს არის მატაბლების საგვარეულო ხატი. ძალიან საინტერესო 12 წმინდა ნაწილია, დიახ. და ეთყობა ეს ყველაფერი, ეს სიძველეები რაღაცნაირად ჩემს ცხოვრებაში გავლენა იქონია და
აქედან წამოვიდა ეს ყველაფერი. ქალბატონო ქეთი, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თქვენ გამოცდილებას ბავშვებსაც უზიარებთ და ეს მნიშვნელოვანია და საინტერესოა როგორია თქვენი ურთიერთობა ამ ბავშვებთან. ბავშვებსაც დავამთავრე თუ არა აკადემია 23-24 წლის ვიყავი, როდესაც წავედი სკოლაში სასწავლებლად და 400 ბავშვი ჩამაბარეს. ესე იგი თითო კლასში მაშინ ხო ბევრი ბავშვები იყო 40 ბავშვი და ძალიან გამიჭირდა რამდენიმე თვე როგორღაც გავწელედი იმის შემდეგ მაინც იმდენად მიყვარს მათთან ურთიერთობა იმიტომ რომ ძალიან ბევრს მათგან უფრო ვსწავლობ იცით იმიტომ რომ ესეთი გახსნილები არიან გულწრფელები და რა ვიცი დღემდე ამ მუშაობას ვაგრძელებ ბავშვებთან და ძალიან საინტერესო ქალბატონ ქეთევან არ შეიძლება არ შევეხოთ ვეფხის ტყავსანს და იმ ილუსტრაციას რომელიც თქვენ გააკეთეთ ამ ფოლიანტებს რამდენად რთული იყო ძალიან დიდი მასალაა და ამ ვეფხის ტყავსანზე მუშაობა იცით ჩემი ნამუშევრები რადგან ესეთი კოლაჟი და მე ფოლიანტები დაარქვეს ანუ ძველი წიგნის ფურცლები და 80-იან წლებში ეს ის პერიოდი იყო, როდესაც აი 80-იანელი მხატვრები დაიწყეს მუშაობა უფრო ბიბლიურ თემაზე და აი იმ პერიოდში ძალიან მაინტერესებდა ჩვენ ხო არ გვასწავლიდნენ ესე არც ბიბლიას, არც ვეფხვის ტყავსანს ისე როგორც საჭირო იყო და ასე მირჩეს ნოზაძის წაკითხვა და დავიწყე ვიქტორ ნოზაძის ვეფხვის ტყავსნის ბევრი რა თქმა უნდა რუსთველოლოგი ყავს, მაგრამ ეს როგორც ხატრისთვის ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჯერ მარტო იმიტომ რომ ფერთა მეტყველება იყო და ამ ფერთა მეტყველების სიმბოლოები იყო შიგ. Ну, აი აქედან დაიწყო და დღემდე ვკითხულობ, სწავლობ. და თუ შეიძლება გითხრათ, მე როგორც ვიცი, თქვენ როგორც თეატრის მხატვარით მუშაობდით და სცენოგრაფია კიდე სხვა სფერო არის, ხო? რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მომცა, არა ვარ მე სცენოგრაფი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტელესპექტაკლებიც მაქვს ამოდენიმე და ორი თეატრალური წარმოდგენა, ერთი ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრში და ნუ ეს იყო აი ჩემთვის ძალიან ისეთი ბედნიერი დღეები. იმიტომ რომ აი ეს მსახიობებთან მუშაობა რეჟისორთან თვითონ ეს პროცესი ძალიან სასიამოვნოა. რა თქმა უნდა, სხვათა შორის მაკომ აღნიშნა, რომ თქვენ ახალ პატარებს ახალ თაობას გადასცემთ ამ თქვენ დიდ საგანძურს, რომელსაც თქვენ ქმნით. როგორ შეიძლება თქვენ სტუდიაში მოხდეთ რა, გარდა ამისა ასწავლეთ თუ არა კიდევ სხვა რამეს და ეს თუდაც ის ტექნოლოგიები ესე ზედაპირულად მაინც რო გითხრათ, როგორ კეთდება ეს ყველაფერი სიძველის ეფექტი თუნდაც. იცი ბავშვებს ვასწავლი რა თქმა უნდა რომ თვითონ თავისი ინდივიდუალობა გამოაჩინონ და არა ის რაც თქვა მე გავიარე და ის გაიმეორონ ეს ძალიან მთავარია მათთვის და ეხლა ვასწავლი ლიცეუმში ეს არის მუსიკალური სკოლა სადაც ბავშვები როდესაც ჩვენ მივედით ნუ არის ნიჭიერი ბავშვები ხატავს ზოგი არა მაგრამ ჩემი ამოცანა იყო ის რომ სულ ყველა აი მე და სოფა კინტურაშვილი მხატვარი გრაფიკოსი ძალიან ცნობილი და საინტერესო ქონდა მიზნა დავისახეთ რომ ყველა ბავშვისთვის ბავშვს ეხატა და გამოგვემჟღავნებინა მათი ნიჭი და ძალიან ბედნიერები ვიყავით, იმიტომ რომ რაღაცა ერთი დონეს მივაღწიე და ყველამ დაიწყო მუშაობა. იქ ნიჭიერი და უნიჭო არ იყო. ნელ-ნელა ყველაში გაღვივდა ეს არის თავარი, რომ სულ ყველაში გამოავლინო და დააჯერო მათ, რომ აი მათ შეუვლიათ, იმიტომ რომ იმათაც ძალიან დიდი უფრო მეტი კომპლექსები აქვს ვიდრე ჩვენ. ქალბატონო ქეთი, თქვენი მეუღლეც მხატვარია და საინტერესოა ორი ხელოვანი ადამიანისთანაც ცხოვრება როგორია. ძალიან საინტერესოა, ჩვენ ძალიან პირველ რიგში ძალიან გვიყვარს ერთმანეთი და რაც თავარია ეს არის კიდევ ისეთი ნიუანსებია ხელოვნებაში, როდესაც მარტო მხატვარს შეუძლია გაუგოს ერთმანეთს და ამით მე ძალიან მართლა ბედნიერი ვარ მეც და ისიც და ჩვენი შვილებიც ხელოვანი არიან ერთ-ერთი რეჟისორია, მეორე გრაფიკოსი, დიზაინერი და მესამე ჯერ
სკოლას არ დაუმთავრებია, რაღაცა ცოტას ხატავს. ქალბატონ კეთილ, სანამ ჩვენ საუბარს დავასრულოთ, მე მგონი სამომავლო გეგმებზეც მოკლედ გითხრათ. თუ იგეგმება რაიმე გამოფენა, რაც შეიძლება ჩვენმა მაყურებელმა, რომელიც დღეს უყურებს ჩვენ გადაცემას, ნახოს თქვენი ნამუშევრები და ეს სამომავლო გეგმებზეც, რომელიც უახლოს მომავალში თქვენგან უნდა ველოდეთ. აი ესე რაღაც ამ წელს მე მგონი იტალია და გერმანია ესე გეგმავთ. ნახოთ როგორ გამოვა. ისე თბილისშიც მინდა თუ მოხერხდება და ვეფხვის ტყაოსნის ახალ გამოცემას გამოუშვებთ, მინდა რომ გავაკეთოთ ამ წიგნის პრეზენტაცია და გამოფენაც, რა თქმა უნდა. არ ვიცი, ნახოთ, ეს ისეთი წელია წელს, ცხენის წელი, რომ ბევრ სიურპრიზებს გვიზარდებს. სულ რაღაც ერთი კვირაა, რაც ახალი წელი დაიწყო და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს წელი თქვენთვისაც ძალიან წარმატებული იქნება და ბუნებრივია, რომ ყველა თქვენ სამომავლო გეგმაში წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყავით. ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რეკლამის შემდეგ, რა თქმა უნდა, დაბრუნდებით 9 საათიანი გათამაშებით. შესაბამისად, უნდა იჩქაროთ და დარეკოთ ნომერზე 255-80-80 და დღეს შეგახსენებთ და გეტყვით, რომ მთავარი პრიზი ტექნობუმის მიერ დაწესებული პლანშეტური კომპიუტერი, ასე რომ ძალიან უნდა მოინდომოთ. მაისური. დიახ, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით.